ადამიანური სიკეთე ისეთი მადლია, რომელიც ღმერთამდე აღწევს და შემდეგ ისევ ღვთიური სულიწმინდის მადლმოსილებით ეფინება ქვეყნიერებას, განასპეტაკებს და განაწმენს ირგვლივ ყოველივეს. მაკამი ქაუტაძე ჩვენი თანაქალაქელია. მას ცერებრალური დამბლის დიაგნოზით დაბადებიდან დამოუკიდებლად გადაადგილება არ შეუძლია და წლების მანძილზე ინვალიდის ეტლით მოძრაობდა. მარტოხელა დედამ ქალბატონმა ირა ფორჩხიძემ მრავალი ღონე იხმარა შვილის გამოჯანმრთელებისათვის, მაგრამ სასურველ შედეგს ვერ მიაღწია. ტრიბუნის მაჟორიტარი დეპუტატი ელისო ჩაფიძე ამ ოჯახის პირობებით დაინტერესდა. ჯალაღანიას ქუჩაზე მცხოვრები, სოციალურად დაუცველი დედაშვილი მოინახულა. თანადგომა, გვერდით დგომა, აღუთქვამა და სახალხო საჩუქარიც პერსონალური კომპიუტერი გადასცა. მე პირველ რიგში მაკას მინდა მიბულოცო ახალი წელი. მე მინდა რომ 2015 წელი იყოს მისი ყველა ოცნების ასრულების წელი და იყოს ძალიან ხალისიანი ადამიანია და აქედან გამომდინარე მინდა რომ მის ცხოვრებას შემოვიდეს ბევრი ახალი ფერი და იყოს ბედნიერი. ასევე მინდა დიდი მადლობა გადაუხადო ფონდ ქართულს, რომელმაც ჩვენ მოგცა იმის შესაძლებლობა, რომ ეს კომპიუტერი ჩამოგვეტანა. ქალბატონ ელისოს დიდი მადლობა. ასეთი გულისხმიერებისათვის მართლაც გულთან მიიტანა ჩემი თხოვნა და ტრიბუნს ყავს კარგი მაჟორიტარი დეპუტატი და რა ვიცი, ისლამინდა უსურვო და წარმატებები მის პოლიტიკურ კარიერაში.